დღეს დავაგემოვნებთ მაკდონალდსის და KFC-ს ფრთებს. და ასე გამოიკვება მაკდონალდსის ფრთები და KFC-ს ფრთები კიდე აი ასე. პირველ დავაგემოვნებ მაკდონალდს, რა თქმა უნდა, ნუ გემრიელია, რა კაია, კაია. მე მომწონს არ ვთქვი სხვას რა არ მომწონს, მაგრამ კაია, კაია. მე ამას კიდე ჩემი პატრონები დაალაკებენ რა. ეს ამასაც. ახლა დავაგემოვნებ KFC-ს ფრთებს, სანამ შევჯამთ გამომიწერეთ. აუცილებლად. აი, რა კაია, ხო რატო არ გიყვართ, არ ვიცი, მაგრამ მომწონს, კაია, კაია, რაც ხორცია კაია რა. ამას ისევ პატრონები აიღებენ. რა დავაგდოთ? აი ამას გავათამაშებ ჩემ ძაღლ გამომწერებთან რა. ან და მოდი შევჯამ, ბოდიშით რა ძაღლები გამიგებენ ეხა რა, მას შემიძლია, არ შემიძლია რა. უნდა ვჯამო ხორცი, უნდა ვჯამო ხორცი. რომელი მარცხენა მარჯვენა მარცხენა არა მარჯვენა მაგრამ აი მარჯვენა იყოს ომე რა კაია ხორცი ომე რა კაია ხორცი. მიყვარს რა, აი ხორცი მაინც რა არის რა. ვაიმე გამეჭედა ძვალი მგონი კბილში. დაიცა, დაიცა, გამოვიღო, დაიცა, ვსო, ვსო, ეგ არის, ეგ არის. მოკლედ გაიღოთ, დამალაიქეთ და გამომიწერეთ უეჭველი რა..